დამრჩა. აი ეს. ეს დაგვრჩა. ნახოთ ესეც როგორია. არ გინდა? ეს შოკოლადი კლეს დამიფუჭებს. შოკოლადი კლეს გაგიფუჭებს? და არ გინდა არ შეჭა? და შენ ეუბნები ბავშვებს იქ მიყურებენ, რომ შოკოლადი არ ვარგაო და კლებს აფუჭებსო? ოჩა. და აღარ შეჭამ შოკოლადებს? როდემდე? არ ვიცი. აი, იცი? დღეს აბა რა ვითამაშოთ? მე და ჩალენჯი. ჩელენჯი, კიდე ჩელენჯი გინდა? ყოველდღე ჩელენჯი გინდა? მე ბევრი ჩალენჯი მიყვარს. შენ ბევრი ჩელენჯი გიყვარს? მე უკეთესი იდეა მაქვს. აბა მაჩვენე. დღეს რა ვითამაშოთ? რა ვითამაშოთ და დღეს დეგუსტაციის დღე იყოს. იცი რა არის დეგუსტაცია? აბა რა არის დეგუსტაცია? არ ვიცი. მე მithარი. კაი. მე რაღაცები გიყიდე შენ და სათითაოდ გავსინჯოთ. აი. და მერე გითხარი რომელი უფრო მოგეწონება. აი. კარგი? კაი, მაშინ ეგრე ვქნათ და მოდი წინ მე დავალაგე და პირველი დავიწყოთ და ვაჩვენოთ რას გაჭმევთ. აი პირველი ესეთი რაღაცაა. ესეთი. მგონი ქეთოს უყვარს ესეთი რაღაცეები. ესე? აბა ვნახოთ, მაშინ გავხსნათ და ვნახოთ რა არის ჯერ. ეს როგორ იხსნება, ახლა შენ გეცოდინება. იცი როგორ იხსნება? აი ეს მაგათ უნდა. აბა როგორ? აი ესე ხო არა, მიდი აბა. მგონი შენ გავხსენი. მე ვერ გავხსენი. კი მე გავხსენი. აი მათხოვე ხა მე. მოჭა. ჯერ მე მათხოვე. შენ გათხოვო. მე რომ მინდოდა გახსნა. მეც მინდა. აი. მე უფრო მინდოდა. ოჩა. მე აგათ გავშენი. კარგად გახსნი? აი მან ხმეც დაგეხმარო. ოჩა, ოჩა. მეც დაგეხმარო. არ დაგეხმარო? გავშენი უკვე. აი, მათხოვე ახლა მე გავხსნი ახლა და მოგცემ. მოიცი. ვაი. აჰა. მომეცი ხელი. აი, აბა ერთი აიღე და გასინჯე მგონი. კარგია? რომელი უფრო მოგწონს, ეგ თუ ეგ? კიდე სხვა ფერი თუ გვაქვს? არა, ორი ფერია მარტო. აა, კიდე არის ფერი. შენ რა ფერი გაქვს? ამერიშა. სტაფილოს ფერი? ყვითელიც ყოფილა. აბა ყვითელიც გასინჯე. მოგეწონა. მოგეწონა? და ეგ მერე? კიდევ რო გაქვს სტაფილოს ფერი? აი შენას. სტაფილოს ფერი აღარ გინდა თუ გინდა? აბა გასინჯე ეგეც. ცოტა უჭა. აი. და მე გავსინჯო. კაი, დაღეჭე ჯერ და მერე გასინჯე. აი. და მითხარი მერე შენი რომელი უფრო მოგწონს ეგ მითხარი. ჯერ კარგად გასინჯე, დაღეჭე და მითხარი რომელი უფრო მოგეწონება. აბა მითხარი რომელი უფრო მოგწონს? რომელი ფერი? სტაფილოს ფერი? სტაფილოს ფერი? ყვითელი იყო? ყვითელი და მწვანე. კი, მწვანე. რომელი მოგეწონა? ყველა. ყველა მოგეწონა. კაი, მაშინ შემდეგი ვნახოთ ეს. გამოიწი ცოტა უკან. ეს არის ატმის იოგურტი. გიყვარს იოგურტი? არ გიყვარს? კაი, გავსინჯოთ, გიყვარს? კაი, ვნახოთ აბა ატმის იოგურტი როგორ იქნება. ვნახოთ აბა ატმის იოგურტი. აჰა, კაუზი ავიღოთ. და მერე მითხარ რომელი იოგურტი უფრო გემრიელი იქნება. კარგად გასინჯე, გააღი დიდი პირი. არ მოგეწონა? ატმის არ მოგწონს? აუ. კაი, ატამი აღარ გვინდა, არ მოგვეწონა ატმის. არა. მეორე აბა რისია? მარწვის. მე მარწვის. მარწვის გიყვარს? კი. კაი. აბა მარწვის ვნახოთ თუ მარწვის მოგეწონა. მე მქონა. ეს აჩი მამეჭონა და ეს აჩი. ორივე მოგეწონა, ანუ ესეც მოგეწონა. კი და ეს აჩი. ეს ჯერ არ გიჭამია მარწყვის. აა. აი მარწყვის როა წითელი ფერის. აბა. უაი. კარგია. კარგია? ანუ შენი ფავორიტი არის მარწყვის. კარგი. მოვიდი, მე დავდებ. შენ დავდებ? კარგი. და მესამე გავსინჯოთ კიდევ. ანუ ამიყვანე. კაი, არ გიყვანს და იყოს. კაი, აქ შევდოთ. აქ იყოს ჯერ. კაი და მესამე აბა რისი? ის და ამის. ეგ რა არის? ქიშმიშები. ქიშმიშებია? ქიშმიშებია ეს? თვითონ? აბა რა არის ეს? ქიშმიშები. თუ ქლიავი? ქლიავი. ქლიავის არის. ნახეთ, აბა ქლიავის. მე ქლიავი არ მიყვარს. არ გიყვარს ქლიავი? კაი, მოდი, აბა ჯერ ნახოთ, მოდი. შეიძლება მართლა არ გიყვარს. ანუ პირდაპირ შენ ქლიავი რო გითხარი, ქლიავი არ მოგწონს, ხო? უკვე სიტყვა. კაი, ნახოთ, აბა მაშინ ცოტა ავიღოთ და ცოტა გასინჯოთ. აბა მიდი. არ მიყვარს. არა? კაი, მოდი აბა ხა მითხარი. მოდი. რომელი უფრო მოგეწონა? ქლიავის, ატმის თუ მარწყვის? ატმის. აბა ატმის არ მომეწონაო. აი ეს მომეწონა. ეს მომეწონაო. თუ და მარწყვის არ მოგეწონა? კი, მარწყვის. ანუ ყველას ჯობია მარწყვის, ხო? კაი, მაშინ შემდეგი რაღაცა გავსინჯოთ. აი, ეს აბა ეს რა არის თუ იცით თქვენ? ალბანია ხატი. ტოპიტა. ტოპიტა. გასინჯოთ? აი, ნახოთ. აქ მიყვარს მე. ჯერ ხო არ გაგისინჯავს და რა იცი გიყვარს თუ არა. აბა მიდი შენ გახსენი. მოდი ცოტა უკან გამოიწე, კარგად თუ გამოჩნდა. და გახსენი ეგრე. ჯერ კარგად დააგემოვნე და ისე. მაგარი ხო არ არის? კი, მაგარია. არ მოგეწონა. არა ხო? კი, მაგარია. მაგარია. მოგეწონა თუ არ მოგეწონა? მაგარია. ანუ არ მოგეწონა. ქეთოს ტოფიტა არ მოწონს. არ მოეწონა ტოფიტა. კაი, მაშინ მე მაინტერესებს ეხა თუ მოგეწონება. აბა ეს რა არის? ორეო. ორეო, მოგწონს? კი. ნახო ჯერ. კი. შენ ყველაფერზე იძახი რომ მომწონს და მერე არ აჭამ ხოლმე. კი. ნახოთ. თუ მოგეწონება. ეგ რა იყო? რა ილეთი ჩაატარე? კარგი. ე, ჩაჭიდება? ეგ ჩანგალი? რა ზრია ჩანგალი? ეტო ჩავო. მიდი აბა ჭამე. აჰა, ჩანგას მოგცე. აკე. კაი, მაგითი ვერ ჭამ. აბა შეჭამე. თუ მოგწონს ორეო. ეს დავდოთ ახ. ეგ ეხა სათამაშოდ გინდა თუ საჭმელად? საჭმელად. მერე გასინჯე. მაშინ მე შევჭამ. მომეცი მე უნდა ვჭამო. არა, ეს არ მინდა, მომეცი ორეო. აბა როგორია ორეო? კარგი. კარგია? მეც მინდოდა ორეო. დამიტოვებ ცოტას? ისე შეგიჭამა. ორეოს თავი დაანებენ. მომეცი ჩემი ორეოა. აჰა. კაია. მამაძლეო. იქითაც არის. კიდე გინდა? აა, ეხლა იცი რა ვქნათ? კიდე მაქვს შენთვის რაღაც. და თუ მოგეწონება. კაი. კაი. რა არის ეს? მიწისხილი. მიწისხილი, აბა ვნახოთ. როგორი მიწისხილია? გემრიელი იქნება? კი. აჰა, ესეც გავხსენე. ეს ჩაგიქრა? აი. ეს აღარ გვინდა აქ დავდოთ. როგორ აი? აი ეგრე. აღარ გინდა? აი მაშინ აღარ გინდა, აღარ გინდა. აჰა, მიწისძვრილი შენ. არ მოგეწონა? მიწისძვრილი ხო გიყვარს? 13. ნაგო. უნდა არ მოგეწონა. არ მოგეწონა? კაი, მაშინ შენ მითხარ რომელი მოგეწონა ყველაზე მეტად. ნახოთ. ანუ ესა? აი ესე ვნახოთ, აბა. ეს გქონდა. ატამი გქონდა, მარწვი გქონდა, ლიავი გქონდა. ორეულს გქონდა. აუ, ერთი დარჩა, ტოფიტა გქონდა კიდე. და კიდე ერთი რაღაც დამჩა. აი ეს. ეს დაგვრჩა. ნახოთ ესე ეს როგორია? არ გინდა? ეს შოკოლადი კლეს გამიფუჭებს. შოკოლადი კლეს გაგიფუჭებს და არ გინდა არ შეჭა? და შენ ეუბნები ბავშვებს იქ გიყურებენ რომ შოკოლადი არ ვარგაო და კლებს აფუჭებსო? ოჩა. და აღარ შეჭამ შოკოლადებს? როდემდე? არ ვიცი. არ ვიცი? კაი. მაშინ შემდეგზე სხვა რაღაცები ვითამაშოთ. და ეხლა დავამშვიდობოთ მაყურებელს. კარგად.